ქართული ჯიდაობა არის ჩვენი სიამაყე, ეს რამხელა წარმატება გვაქვს ჯიდაობაში, ძიუდოში, ეს არის იმის დამსახურება, რომ გვაქვს ამხელა ისტორიული ტრადიციები. მე მიხარია, რომ ეს ტრადიცია გრძელდება და ამ კუთხითაც, რა თქმა უნდა, დღევანდელი ტურნირი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ყველა გამარჯვებულს, ყველა პრიზიორს, ყველა ჩემპიონს მინდა მიულოცო დღევანდელი დღეს ყველა გამარჯვებულს და ყველა ორგანიზატორს მინდა მადლობა გადაუხადა, ვინც ხელს უწყობს ამ ძალიან მნიშვნელოვანი ტრადიციის გაგრძელებას. მინდა მადლობა გადაუხადო სლავა შერაზადიშვილს, რომელიც იყო ამ ყველაფრის სულის შადგმელი, ქართული ჯიდაობის ფედერაციას, ყველას, ვინც ამ საქმეს დღეს უძღვება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არჩევნები ჩატარდეს ჯანსაღ გარემოში და ჯანსაღი გარემო პირველ რიგში გულისხმობს იმას, რომ არ უნდა იყოს არავითარი ძალადობა, არ უნდა იყოს არავითარი გრძოდებული გულინგი, არავითარი ზეწოლა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. სამწუხაროდ ხედავთ, რომ დრო და დრო არის გარკვეული აქტები, რაც ხელს არ უწყობს ჯანსაღი ფორმით არჩევნების ჩატარებას, ხელს არ უწყობს ჯანსაღი საარჩევნო გარემოს არსებობას. ყველას მოუწოდებ, რომ იმოქმედონ ისე, როგორც შედის ქვეყნის ინტერესებში. ნუ, რაც შეეხება კამპანიას, რომელიც ჩვენ ვიხილეთ იმ სპორტსმენებთან მიმართებით, რომლებიც დასახელდნენ ქართული ოსნების საარჩევნო სიის 20 წელში, ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი. ეს ბულინგი, რაც ჩვენ ვიხილეთ, არის აბსოლუტურად მიუღებელი. ესეც არის მორიგი აქტი, რომელიც არ შეშვენის არც საარჩევნო გარემოს და არც ქართულ კულტურას. და ეს ყველაფერი მეტყოლებს იმაზე, რომ სინამდვილეში ასეთი ადამიანებისთვის საერთოდ არ არის ძვირფასი საქართველოს წარმატება, ქართული სპორტის წარმატება. ნუ, უბრალოდ წარმოდგენელია ეს ყველაფერი. სხვა კომენტარს ამასთან დაკავშირებით, რა პრიორიტეტები დაკომპლექტდა თქვენი საარჩევნო გუნდი, რომ გითხრათ? ნუ, თქვენ დაინახეთ, რომ საარჩევნო გუნდი 20-ული, პირველი 20-ული არის დაკომპლექტებული სხვადასხვა კრიტერიუმით, არის საკმაოდ მრავალფეროვანი გუნდი. აქ არიან როგორც სტაჟიანი პოლიტიკოსები, ასევე ახალი სახეები, არიან ჩვენი სპორტის დამსახურებული მოღვაწეები, ოლიმპიური ჩემპიონები, აქ არიან ბიზნესის სფეროს წარმომადგენლები, სხვადასხვა ასაკის წარმომადგენლები. ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო, რომ მრავალფეროვანი წარმომადგენლობა შეგვეთავაზებინა ქართული საზოგადოებისთვის. თქვენ ხედავთ, რომ სხვა პოლიტიკური ძალები ვერ ახერხებენ გადახალისებას, განახლებას, ამის არავითარი რესურსი არ აქვს, ჩვენ გვაქვს ამის რესურსი და რა თქმა უნდა, შესაძლოა მაქსიმალურად გამოვიყენოთ. მე მეამაყება, რომ ჩვენ გუშინ დავასახელეთ ასეთი 20-ული და წარუდგენეთ ასეთი 20-ული ქართული შეიძლება. მიხარ, რომ კრიზისისთვის უნდა ემზადებოდეს და ამისთვის უნდა კონდეს გეგმა და აქ ვეკითხავ პრეზიდენტის ინტერვიუზე ფიგაროსთან, სადაც ის აუბრობს, რომ 25% აქვს გაკოტრებული ძალა, აუ ასეთ და მხოლოდ ის და ოპოზიცია არის შემოგრუნების გზაზე ევროპაში. ნუ, რაც შეეხება პირველ რიგში, ხო, რაც შეეხება პირველ რიგში, ნუ, ჯერ დავიწყებ სალმე ზურაბიშვილის ინტერვიუთი. ნუ, ეს ადამიანი ასდენილია საერთოდ ყველაფერს. თქვენ იცით, რომ ეს ადამიანი არ სარგებლობდა მაინცდამაინც დიდი ნდობით, მაგრამ ჩვენი ხათრით არჩეული იქნა შესაბამის თანამდებობაზე და დღეს რეალურად პირდაპირ დაუპირისპირდა იმ ადამიანებს, რომლებმაც ის აირჩიეს და აღმოჩნდა რადიკალური ოპოზიციის ბანაკში. პრეზიდენტი უნდა იყოს თან ზეპარტიული, ყველაფერს რთავი დავანდო კონსტიტუციის მიხედვით, თუმცა ის პირდაპირ აღმოჩნდა რადიკალური ოპოზიციის რიგებში და არის სამცხოვრად მათი ერთ-ერთი მარიონეტი. ნუ, ასეთ ფონზე მისი სრული ალოგიკურობა არის აბსოლუტურად ლოგიკური, ასე ვთქვათ. რაც შეეხება კრიზისს, არავითარი კრიზისი ჩვენს ქვეყანაში არ იქნება. თქვენ ხედავთ, რომ სახელმწიფო დგას თავის ადგილზე, მოწოდების სიმაღლეზე, მათ შორის სამართალდამცავი უწყებები დგანან მოწოდების სიმაღლეზე. ეს დაინახა ქართულმა საზოგადოებამ მათ შორის ამ ბოლოთოების განმავლობაში. შესაბამისად, ვერავინ ვერ შექმნის ვერავითარ კრიზისს და თუ ვინმეს უნდა გაიმეროს საქართველოში ის სცენარი, რომელიც უკვე გამოვიერეთ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, ეს მცდელობაც არის აბსოლუტურად განწირული წარუმატებლობისთვის ერთ მდინარეში ორჯერ
ჯერ ვერ შეხვალ. შესაბამისად, თუ ვინმე ასეთი აზრები აქვს, ურჩევ ყველას, რომ ასეთი აზრები გვერდზე გადადგა. არა, რა გებას ხო? ყველას ვასწრებ ხოლმე ყოველთვის როგორც მოგახსენებ. არასდროს არ დავებ კითხვებს. საერთოდ ნაცნობს რო. Ну, არაფერი აბსოლუტურად არაფრის მომცემი არ არის. Ну, ეს ადამიანი არის ქართული საზოგადოების თვალში აბსოლუტურად დისკრედიტირებული, ცდილობდა ჩართულიყო რევოლუციურ პროცესებში და ჩაუვარდა ეს მცდელობა, ну, რაფასი უნდა კონდეს. ოპოზიციისთვის მის ჩამოსვლას მე არ ვიცი. ცდილობს რომ რაღაცნაირად ხარი დაუჭიროს ოპოზიციას, თუმცა მე მგონია რომ კონტრპროდუქტიული იქნება ოპოზიციისთვის მისი ჩამოსვლა საქართველოში, იმდენად შელახული აქვს მას რეპუტაციამ ქვეყანაში. ბიძინა ივანიშვილი, როგორც ის პირველი ნომერი, არის თუ არა მზად რომ დებატებში დადეს ოპოზიციასთან ან პრეზიდენტთან, ჩვენ ნახეთ რომ საუბრობა ის გამოიწვია, ან თუნდაც თქვენ დებატებში ვიღებ თუ არა მონაწილეობას. მე რა თქმა მის გარეშე მის სახელით ვერ გავცემ ამ კითხვას პასუხს, მაგრამ მე მგონია რომ ძალიან დიდი კადნიერება იქნებოდა ოპოზიციის მხრიდან, ამაზე ფიქრიც კი. რომ რამენერად მოინდომონ ბიზნეს მინისტრთან დებატებში დაშლა. უბრალოდ მისი ფრჩხილის ფასად არ ღირს არც ერთი ოპოზიციონერი ძალიან კარგად ისი. რანიშნულობა აქვს, რანიშნულობა აქვს. უნდა გქონდეს ელემენტარულად ისეთი რეპუტაცია შექმნილი, რომ გაბედო და შესთავაზო დებატები ბიზნეს მინისტრს. ამის არავითარი რესურსი არც ერთ ოპოზიციონერს არ აქვს. გაჭდებით დებატებში ოპოზიციას. რა შეხება დებატებს, თქვენ იცით რომ კანონმდებლობა ითვალისწინებს გარკვეულ ფორმატში დებატებს, რასაც ითვალისწინებს კანონმდებლობა იმის ფარგლებში, რა თქმა უნდა ამას გავაკეთებ. რა შეხება ზოგადად დებატებს, თქვენ იცით რომ რამდენჯერმე ჰქონდა ოპოზიციას შანსი, მაგალითად ინტერპელაციის წესით მოეთხოვა ჩემი მისვლა პარლამენტში, ვერც ერთხელ ვერ გაბედეს ამის გაკეთება. როცა მქონდა წლიური ანგარიში, ვერ გაბედეს პარლამენტში მოსვლა. ასეთ პირობებში მათი ხრიდან დებატებზე საუბარი, რა თქმა უნდა, სრულიად არარელევანტურია. ჩვენ ხარეს არის სიმართლე, ჩვენ ვართ მყარად, ნებისმიერ ადამიანთან ვართ მზად, რა თქმა უნდა, პოლემიკისთვის. თუმცა ყოველჯერზე ისინი ცდილობენ რომ ხელიდან გაუშვან ნებისმიერს. ბატონო ერაკლე, კეზერაშვილის დანაშაულზეც მინდა გკითხოთ. ოპოზიცია ახლა არის კეზერაშვილის დაცვის რეჟიმში, მანამდე ამბობდნენ რომ კეზერაშვილი იყო პოლიტიკური დევნილი, ახლა ამბობენ რომ ქართული ოცნება აბრალებს მას დანაშაულს. პარალელურად ნახეთ გამოაშკარავებული ფაქტები, რასთან გვაქვს თქვენი აზრით საქმე? Ну, ყველამ ყველაფერი იცის საქართველოში ვინ არის კეზერაშვილი, რა საქმიანობით არის დაკავებული, ჯერ ასაკეთებს დახელისფლებაში ყოფნის პერიოდში, მის სახელს უკავშირდება ის ეს საგმირო საქმეები, როგორც არის ჯერ ბიზნესმენების ძარცვა, მერე ჯარის ძარცვა და ახლა ძარცვავს ევროპელ პენსიონერებს და ამ ფონზე სამცხოვრო სარგებლობს ევროკავშირის ქვეყნებში თავისუფალი მიმოსვლით, რა ჩვენთვის არის ძალიან შემაშფოთებელი. ასევე მან აღიარა, რომ საქართველოსი საფინანსებს რადიკალურ ოპოზიციას, არასამთავრობო ორგანიზაციებს, მედია საშუალებებს, რაც მათ შორის კანონის დარღვევაც არის, თუმცა ნუ საბოლოო ჯამში ამითაც ვერ ახერხებენ ისინი ვერავითარი წარმატების მიღწევას, მაგრამ თავი შემაშფოთებელი აქ არის ის, რომ ის სარგებლობს თავისუფალი მიმოსვლით ევროკავშირის ქვეყნებში და ამ მიმოსვლის წყალობითაც მათ შორის ძარცვავს ევროპელ პენსიონერებს. დროებითი წარმომადგენელიც აღარყავს უკრაინას საქართველოში, ჩვენც არ ყავს ელჩი უკრაინაში. როგორ წარმოგიდგენიათ აი ამ ფონზე ორი ქვეყნის სამომავლო ურთიერთობები? ჩვენ არერთხელ დავაყენეთ ეს საკითხი, ეს არის უკრაინის ხელში. ჩვენ არ გამოგვიწევია ელჩი უკრაინიდან და არც უკრაინის ელჩი გაგვიწევია საქართველოსთან. ეს გააკეთა უკრაინულმა მხარემ, ხო? ჯერ საკუთარი ელჩი გაიწვიეს საქართველოსთან ორი საბაბით. ეს იყო ის, რომ არ მიორდით სანქციებს, ანუ ჩვენი ეკონომიკის შემოქმედაზე იყო საუბარი, და მეორე იყო ის, რომ ჩვენ არ გავგზავნეთ მებრძოლი მოხალისეები უკრაინაში, ანუ საუბარი იყო მეორე ფრონტის გახსნაზე. არ გავაკეთეთ არც ერთი, არც მეორე, არ ჩამოაქციეთ ეკონომიკა, არ გავხსენით მეორე ფრონტი. ამ საბაბით გაწეულ იქნა უკრაინის ელჩი საქართველოსთან, ამაზე რა თქმა უნდა საზოგადოება გამოიტანა საკუთარ დასკვნებს. და ამის შემდეგ ჩვენი ელჩი უკრაინაში პრაქტიკულად გამოაგდეს ქვეყნიდან, ეს არის ის ელჩი, რომელსაც ერთი დღით არ დაუტოვებია უკრაინა ომის დაწყების დღიდან. იყო არაერთი ელჩი, მათ შორის დასავლური ქვეყნების ელჩები, რომლებაც პირველივე დღიდან გამოაცხადეს ევაკუაცია. ეს მათი საქმე იყო, რა თქმა უნდა, ვერავის ვერ გავაკრიტიკებ. წავიდნენ კიევიდან საქართველოს ელჩი ბოლომდე ყოველდღიურ რეჟიმში რჩებოდა უკრაინაში, კიევში,
და ესეც კი არ დაუფასეს სამკაცს და არც ჩვენს ქვეყანას და გამოაგდეს ელემენტარულად უკრაინიდან. ეს არ არის სწორი, ხოლმე არ უწყობს რა თქმა უნდა ურთიერთობების განვითარებას, მაგრამ ეს არის უკრაინის ხელისუფლების გადაწყვეტილება, რაც ჩვენთვის არის ძალიან სამწუხარო. ჩვენ ყოველ შემთხვევაში ვრჩებით სამხრივი მეგობრობის რეჟიმში, იმიტომ რომ ეს შეერდება უკრაინელ ხალხს და ეს შეერდება ჩვენს მეგობარ ქვეყანას უკრაინას. ჰელსინგის კომისიასთან დაკავშირებით განცხადება გაკეთდა საქართველოში დემოკრატიის რეგრესია, ხელისუფლება რუსული სტილის კანონით დააკოპირა და მიიღო, მაგრამ მომდევნო 50 დღე იქნება გადამწყვეტი ოპოზიცია მოიგებს. ეს მოგცემს შანსს, რომ ავანაზღაუროთ ის რეგრესი, რომელიც ქვეყანამ ბოლო წლებში განიცადაო. დანიელ ბაერი არის დიპლომატი, კანონის ფონდის უფროსი მკვლევარი. რას ნიშნავს ეს გზავნილი ბატონო პრემიერო პარტნიორებისგან, რომ ელოდებიან არჩევნებს და ქვეყანაში რეგრესს არ მიმართულებს წესახის? Ну, თქვენ ხედავთ, რომ ოპოზიციური პარტიები საქართველოში ვერ აწარმოებენ საარჩევნო კამპანიას, არაფერი აქვს საქმელი საზოგადოებასთან და ამ ფონზე არის გარკვეული მცდელობა, რომ გარედან დაეხმარონ ოპოზიციას კამპანიის წარმოებაში. შენ ოპოზიციის კამპანია სინამდვილეში წარმოებს არა საქართველოში საზოგადოების წინაშე, არამედ წარმოებს ქვეყნის გარედან, ну რაც აბსოლუტურად გაუგებარია, თუმცა ესეც ვერ მოახდენს ვერავითარ გავლენას საარჩევნო შედეგებზე. ინჟინერების როლზე მინდა კითხოთ, საარჩევნო პროცესში როგორია მათი სადამკვირვებლო როლი იმის გათვალისწინებით, როგორ პოზიციონირებენ და ხო არ მოახდენს ეს გავლენა საერთაშორისო შეფასებებში? Ну, პირველ რიგში ყოველას აქვს საშუალება დააგვირდეს საარჩევნო პროცესს, განურჩევლად მათი წარსულისა, განურჩევლად აწყოსი და მომავლისა. ყველა აგვირდება არჩევნებს და აბსოლუტურად შეუფერხებელი არის ეს პროცესი, რაც დაკავშირებულია დაგვირებასთან. პრობლემა არის ის, რომ არიან ეგრეთ წოდებული ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციები, რომლებიც პირდაპირ აწარმოებენ საარჩევნო აგიტაციას მართველი პარტიის ძინააღმდეგ და ოპოზიციური პარტიების სასარგებლოდ. შეგიძლიათ შეხვიდეთ ამ NGO-ების ვებგვერდზე და პირდაპირ წარმოებს კამპანია მართველი პარტიის ძინააღმდეგ და ოპოზიციური პარტიების სასარგებლოდ. ასეთ პირობებში რა დაგვირვება უნდა განახორციელონ, თავადაც შეგიძლიათ იმშელოთ. ყველაფერი დევს ხელისგულზე, თან ეს არიან ის NGO-ები, რომლებმაც გააყალბეს პარალელური ხმისათვლის შედეგები 2020 წელს. მათ აქვს შელახული რეპუტაცია, თუმცა ნუ დააგვირდნენ და იყო. სკოლის შენობებზე უნდა გითხოთ, თქვენ ახსენეთ, რომ 400 მეტრ სკოლას ჩაუყარდა რეაბილიტაცია, თუმცა 214 სკოლა კვლავ მიმდინარეობს რეაბილიტაცია, აშენებენ, ანგრევენ და არის პრობლემები 15000-ზე მეტი მოსწავლე საკუთარ სკოლას ნაცვლად მეორე სკოლაში, სხვა სკოლის შენობაში უწევს საგაკვეთილო პროცესის ჩატარება. კორუფციასთან დაკავშირებით რა ხდება? კითხები, რადგან შემთხვევაში სწორედ ტენდერები არ მიმდინარეობს ისე, როგორც უნდა წარიმართოს ატენდერები დოკუმენტებში? Ну, ზოგადად ძალიან ძიმე მეგობრობა დაგხვდა და აქ არის სერიოზული ცვლილებები საჭირო, საჭიროა გაგრძელება, პროცესის ინტენსიურად გაგრძელება. Ну, იყო გარკვეული სირთულეები ტემპების კუთხით, შესაბამისად გარკვეული საკადრო ცვლილებებიც განხორციელდა ამ სფეროში, როგორც მოგეხსენებათ. შესაბამისად ყველაფერი გაგეთდება იმისათვის, რომ ტემპები მაქსიმალურად დავაჩქაროთ. აი, გორის სკოლები მაგალითად 4 წელია შეიძლება. კი, არის გორი, რამდენიმე არის არაერთი. არის არაერთი პრობლემური შემთხვევა, როდესაც უკვე დიდი ხანია, საკმაოდ დიდი ხანია, მოსავლეებს უწევთ სხვა სკოლაში სიარული, ტემპები არის დასაჩქარებელი. ეს არის გორში, ეს არის თბილისში, ეს არის დასავლეთ საქართველოში, სხვადასხვა შემთხვევა. მაქსიმალურად დავაჩქარებთ ამ სამუშაოებს იმისათვის, რომ ბავშვებმა იარენ მაქსიმალურად ახლოს სახლთან, საკუთარ სკოლებში. ბატონო პრემიერ, მინდა რომ დავაზუსტოთ დებატების თემას. სატელევიზიო დებატებში დაჯდომაზე პირისპირ ოპოზიციას და თუნდაც პრეზიდენტთან თქვენ პირადად რა პრობლემას ხედავთ? არათა პრობლემას არ ხედავ. პირიქით, ისინი გაურბიან დებატებს. რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილს, სალომე ზურაბიშვილს კონსტიტუცია არ აძლევს უფლებას, რომ საერთო ჩართული იყოს საარჩევნო კამპანიაში, ანუ ეს განმარტება, სამართლებრივი განმარტება, შესაბამისად ის ამ შემთხვევაშიც არ ღებს კონსტიტუციას. მასთან დებატებს საერთოდ არავითარი არცფასი აქვს, არც სირთულე არ აქვს, რაღაცა დებატები უნდა იყოს ცოტა რთული მაინც, იმისათვის, რომ იქ მონაწილეობა ღირდეს. რომ მეორე ვადითაც აპირებს ის, რომ და რა შანსები აქვს ამაზეც რომ გითხრათ? ჩვენი დღევანდელი მხარდაჭერა არის დაახლოებით 60%. ამ პირობებში ხედავთ, რომ სალომე ზურაბიშვილს არავითარი შანსი არ აქვს. მთელ ოპოზიციას, რომელიც დღეს ლახავს ბარიერს, აქვს 20%-მდე. Ну, 60-ზე თქვენ თავად შეგიძლიათ იმშელოთ, რა შანსები აქვს სალომე ზურაბიშვილს, რომ არჩეული იყოს პრეზიდენტის თანამდებობაზე. ის ნაცმოძრაობამ დატოვა პრეზიდენტის პოსტზე, მას შემდეგ რაც მან დაარღვია კონსტიტუცია, არის დღეს ნაცმოძრაობის პრეზიდენტი, მეორედ ნაცმოძრაობის პრეზიდენტი. ვერ გახდება. დაჯდებით ოპოზიციასთან დებატებში. კიდევ ერთხელ გაიმეორებ, ისინი გაორბიან დებატებს. მე პირადად მზად ვარ, აბსოლუტურად მზად ვარ. როდის გაექცნენ დებატებში დაჯდებას? როდის პარლამენტში?
ნახეთ არა გეტყვით პარლამენტი არის დებატების მთავარი სივრცე ხო დებატების მთავარი სივრცეა მათ ქონდა ჩანსი თებერვალში მარტში აპრილში მაისში შემდეგ იყო ივნისი ეხლა არის უკვე სექტემბერი 6 ჯერ ქონდა ჩანსი რომ ჩემთან გამართულიყო საპარლამენტო დებატები 6-ვე ჯერ გაიხსნა რაც ხვა სატელევიზიო დებატებს კი ბატონო ჩემთვის არავითარი პრობლემა არ არის არავითარი სირთული არ არის იმდენად არაფერი აქვს სათქმელი საზოგადოების წინაშე კიდევ ხოლმე გამიმერებ უცხოელები ატარებენ მათ მაგივრად კამპანიას რა დებატების თავი აქვს მადლობა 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 ჩაო ესე და ნინო